გახდება თუ არა ციფრი 7 პოლიტიკური დაპირისპირების მიზეზი ბლოკს ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება ცესკომ შესაძლოა საარჩევნო ნომერი არ მისცეს ზვიად ძიძიგური და სოზარ სუბარი განმარტავენ რომ მათ 7-იანი სარგებლობის თხოვნით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უკვე მიმართეს თუმცა პასუხად უარი მიიღეს ქართული ოცნების ლიდერები პრობლემისა და უარის მიზეზების გასარკვევად დღესდილით საარჩევნო ადმინისტრაციაში მივიდნენ მათი ვიზიტი ეუთო საპარლამენტო ასამბლეის სტუმრობას დაემთხვა ამიტომ ძიძიგურმა და სუბარმა შექმნილი პრობლემის შესახებ დეტალური ინფორმაცია ასამბლეის პრეზიდენტსაც მიაწოდეს. ძიძიგური კანონს იშველიებს და ამბობს, რომ კოალიცია შეუძლია იმ პოლიტიკური სუბიექტის საარჩევნო ნომერი გამოიყენოს, რომელიც წინა არჩევნებში მონაწილეობდა. ასეთი კი წინა არჩევნებში 7 ნომრის მქონე კონსერვატიული პარტია, რომელიც დღეს ივანიშვილის კოალიციის ერთ-ერთი წევრია. ეს არის. არა, ჩვენ ახლა არის შეხვედრა, ესე იგი, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტთან და ბატონი ხარატიშვილის და ჩვენ მე და სოზარ სუბარს გვაქვს სურვილი შევხვდეთ და მათი თანდასწრებით ველაპარაკოთ ამ თაობაზე. ჩვენ ასეთი ტიპის უკანონობის დაშვებას არ ვაპირებთ. ვერ ბედავენ, რომ არ გვეკუდის, აჭიანურებენ, რომ ბოლოს ისე გამოვიდეს, თითქოს არ გვეკუთვნის და ეს გაჭიანურების დრო არ არის ახლა, რაც გვეკუთვნის კანონით მოგვანიჭონ სასწრაფოდ და ამას არ სჭირდება გაჭიანურება და რაღაცა ესეთი გვერდითი შემოვლითი გზებით რაღაცა აბსურდული პასუხების მოცემა, რაღაც ისინი იძლევიან.